მე მაქვს ესეთი პოზიცია, რომ მაშინ როდესაც სააკაშვილის ხელისუფლება და დღეს უმცირესობაში მყოფი პოლიტიკური გუნდი დევნიდა, ავიწროებდა, აპატიმრებდა, ცემდა, აწამებდა მათი პოლიტიკური ოპონენტის მხარდამჭერებს და ჩვენს მხარდამჭერებს, წევრებს, ჩვენი შტაბის წარმომადგენლებს და ამდენი რეპრესიები გავიარეთ ჩვენ. მაშინ რატომ არ აღიარებდნენ, რომ ეს იყო პოლიტიკური დევნა და დღეს თუ ამ დანაშაულის ჩამდენ პირებს კანონიერად და სამართლიანად მოეთხოვებათ პასუხი და ეს ადამიანები აღმოჩნდებიან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ან მათი წევრები. ეს არის არგუმენტი, რომ პოლიტიკური დევნა ხორციელდება. დღეს გონია ნაციონალურ მოძრაობას, რომ მათ პარტიაში ყოფნა, ეს არის ინდულგენცია და ხელშეუხებლობა, რომ მაწინააღმდეგ კანონიერი და სამართლიანი პროცედურები არ დაიწყოს. ზურას უკაცრავად. ჩვენ ადამიანის უფლების დაცვა მიგვაჩნია სწორედ იმას, რომ პოლიტიკური ნიშნის გამორიცხვით პარტიული კუთვნილების მიუხედავად ყველა ადამიანი იყოს კანონის წინაშე თანასწორი და ის რომ დღეს ისინი ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენენ ეს ხელშეუხებლობის გარანტია არ არის თუ მათ კანონი მიადგებათ ამდენი ხნის მერე მაინც და კანონს გაახსენდება რომ არსებობენ დამნაშავეები ასევე მათ რიგებში ის რომ ისინი პარტიულ ერთობას წარმოადგენენ, უნებრივია ეს არ არის კანონის პასუხისგებლობისაგან თავის არიდების საფუძველი. ჩვენ მათ უფლებებს დავიცავთ მაშინაც, მიუხედავად იმისა, ისინი არღობდნენ თუ არა და იცავდნენ თუ არა უფლებებს, როდესაც საქმე შეეხება თუნდაც მათი პარტიის წევრების და მათი მხარდამჭერების მიმართ რაიმე ტიპის გადაცდომას. ნებისმიერ შემთხვევაში თუ ასეც ადგილი ექნება